თვალ დოკუმენტური ფილმის ლურჯი მოაცვის ქართული პრემიერა გამართება კინოთეატრ ამინანში რეჟისორ ელენე მიქაბერიძის დასადებიუტო პრემიერა გამართება ფილმი შავი მოცვი ხვალიდან კინოგაქირავებაში ჩაეშვება ფილმის მსოფლიო პრემიერა 2024 წლის 19 მარტს კოპენჰაგენის საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალზე შედგა. ლურჯი მოცვი ასევე ნაჩვენები იყო ბრიუსელის საერთაშორისო კინოფესტივალზე, არლის ფოტო და კინოფესტივალზე. ფილმის შესახებ უფრო მეტ ჩვენ სტუმრებზე გავიგებთ. ამბავი გვიყვება მელაძეების ოჯახის ისტორიას, რომელიც ზუგდიდში საოკუპაციო ხასთან სულ რამდენიმე კილომეტრში ცხოვრობს. სწორედ ამ ფილმის მთავარი გმირი სოსო მელაძე გვესტუმრა დღეს სტუმრად ელენე მარგველაშვილი თან ერთად, რომელიც ფილმის პროდიუსერია. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა, მომზადეთ, დამზადეთ. და მე ისეთი ინფორმაცია მომაწოდა ელენემ, სანამ დავიწყებდით, სანამ შემოვიდოდნენ მოკლედ სტუდიაში, თურმე მე და ელენეს ერთად გვიცეკვია დიდ სცენაზე და ეს ძალიან მახარებს და ცოტა გულიც დამწყდა, რომ რატომაც არა დოკუმენტურ ფილმში და გამოვყოფთ ჩემ სახეს დიდი სიამოვნებით ცენტან ერთად. ჩვენ მხატვრულ ფილმებზე თუმშაობთ და იქაც. მაშინ გონი ახალი კოლაბორაცია შედგა პირდაპირ ეთერში. რაღაცა ვითხოვე, რაღაცა მომინდა ესე რაღაც. ძალიან მიხარია თუ შედგება ესეთი თანამშრომლობა. როგორც ვიცით, საერთაშორისოში იყავით, სულ ახლახან დაბრუნდით საქართველოში და როგორც ონისემ აღნიშნა, უკვე ხვალიდან კინოთეატრ ამირანში შესაძლებლობა ექნება ქართველ მაყურებელსაც რომ ნახოს ეს ფილმი და ჩაეშვება კინოგაქირავებაში, ხო? თუმცა სანამ ამ ფილმთან დაკავშირებულ სხვა ტექნიკურ დეტალებს და ინფორმაციას მივაწვით ჩვენს მაყურებელს, დღეს ჩვენთან არის ბატონი სოსო, რომელიც არის ფილმის მთავარი გმირი, თქვენს ოჯახსია სრულად ამბავი, რომელსაც გვიყვება რეჟისორი ელენე მიქაბერიძე და საინტერესო ალბათ პირველ რიგში დავიწყოთ თქვენთან საუბრით, ხო? ლურჯი მოცვი ასე ქვია ფილმს და ლურჯი მოცვის პლანტაციებზია, რომელიც გეკუთვნის თქვენ. Ну, როგორც მე საღამოს მოვედი სახში დამხვდა უცნობი ძალიან საყვარელი გოგო და ძალიან სიმპათიური ბიჭი პატრიკი, რომელიც კამერით ეზოში რაღაცებს იღებდა. რომ ვიკითხე ვინახარ შვილო, ჩვენ თქვენი სტუმრები ვართ, ვიქრე და გვინდა რომ დავაქვეყნე ელენა ცოტა ესე ქართულად, ევროპული აქცენტით. და შეიძლება თქვენი მოცვის პლანტაცია დავათვალიეროთ. რა თქმა უნდა, შეიძლება რა შეიძლება ხოთა ჩვენ ვიღებთ ფილმს, ნუ მომიყვა თავისი რაღაც ისტორია, რომ აპირებდა რაღაც სხვას, მაგრამ აღარ გამოვიდა, ეხლა კიდე აი აქ დაინტერესდა ჩვენ, მეორე დღეს წავედით პლანტაციაში და როგორც ვთქვენ ამბობთ, მე აქ ვიპოვე ყველაფერი, რაც გინდოდა. აი ესე დაიწყო გადაღება ამ ფილმის. უშუალოდ თქვენ საცხოვრებელი სახლის შესახებ რომ გაგვიზეროთ ინფორმაცია, აქ მთავარი ის არის რომ საოკუპაციო ხასთან ახლოს არის, ხო და ალბათ ინსპირაციაც ეს იყო. არის უკვე განაპირა ქალაქი. აფხაზეთის საზღვართან. საოკუპაციო ხასთან. საოკუპაციო ხასთან ეს ძალიან ესეთი ძნელი არის ყველასთვის, იმიტომ რომ ძირითადი მეც პირველი დარტყვა ხოლოდის ომის შემდეგ მე კარგად მახსოვს ახალი ჩამოსული ყავა შემოსეთიდან რომ მოხდა ზუგდიდზე ეს განმოსვლა პოლონელების მათი დახვედრა განაწილება ოჯახებში და პირადად ხებულობ გემაში მონაწილეობას და ძალიან ძნე იყო ეხლაც ეს სოფელი სადაც მე გაშენებული პლანტაცია არის ასე ცოტა მთაგორიან ადგილზე შემაღლებლობის ეს სოფელია პულიშკარი სოფელი არის ცოტა ფერდობზე არის ეს სოფელი და იქიდან მოჩანს აფხაზეთის მთები და საბერიოს მთები. ჩემი შვილები ხშირად მეკითხებენ, მამა, იქ აფხაზეთია? ნუ კი, აფხაზეთია და ბევრ კითხებს მისვლა საბერის ეს აფხაზეთი ზახდება ხარ და ყოფილსო ხუმში. მე სიამოვნებით უყვებ, სიამოვნებით კი არა ნოსტალგიით უყვები, რომ კი, მამა, ეს ულამაზესი კუთხეა, ეს ულამაზესი მხარეა, რომელიც დროებით ალბათ ჩვენი არ არის და იმედი მაქვს რომ ჩემი შვილები მაინც ვესწრებიან იმას რომ წავლენ და სოხუმის ფუნიკულიორზე ერთ ჩიქახს უნდა მოეძალებინ. აი ეს თქვენი ახლა ძალიან ემოციური პასუხი რომელიც ახლა ამ წუთში თქვენს თვალებშიც აისახა ეს თქვენი
ცრემლიანი თვალები. თქვენ მიყავით რუსეთში, შემდეგ ჩამოხვედით, მერე დაიკარგა აფხაზეთი, წაგვართვეს ყველას ერთად, ყველა ქართველს, რა თქმა უნდა, და არა მხოლოდ თქვენ. რატომღაც გამიჩნდა ამ კითხვის, თუ მიცეთ ჩემ თავს უფლებას და კითხავთ, ფიქრობთ, რომ ჩვენ რუსებს ბოდიში უნდა მოუხადოთ? როგორ გეკადრებათ? აი, ბოდიში ამ სიტყვის გამეორებაც აღარ მინდა. ვის უნდა მოუხადოთ ბოდიში? იმას, ვინც ჩვენს გიორგის ჩეკმით სერიმოტე ხა? ვის უნდა მოუბრუნდეს ამაზე ენა? ის ენა უნდა ამოაცრო. მე ამის ის ხება ჩემ გასვლა. კი ბატონო, მადლობა. ხო, და ფილმის შესახებ. ფილმიც გვიყვება იმ ციცოცხლის გაგრძელებაზე, იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, ვიცით, როგორი რთული მდგომარეობა იყო ამ რეგიონში განსაკუთრებით საოკუპაციო ხასთან, არსებობენ ადამიანები, ოჯახები, რომლებიც ფიქრობენ, რომ უნდა გაგრძელდეს იმ ადგილზე ცხოვრება, უნდა უფრო და უფრო ჩქარტებში მიდიოდეს, ხო, კლავ? და ალბათ ეს რაღაც ახალი კულტურის გაშენებას, იგივე მოცვის ბაღების გაშენებას თქვენი მხრიდან. ვიცი, რომ რაღაც ამასაც უკავშირდებოდა, რომ იქ უფრო მკვიდრად იყოთ თქვენ, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ახლა მე ვარ ტექნიკოსი, ავტოინჟინერი კაცი ვარ, მთელი ჩემი ცხოვრება მექანიზაციაში ვმუშაობ. მე მომეტესად სოფლის მეურნეობის დარგში. მაგრამ მოვიდა დრო, ასაკმაც არ დააგვიანა და უკვე ფიქრობდი, ну, სანამდე უნდა ვიმუშაო სადღაც, რაღაცა შემიძლია რომ გავაკეთე, მეტად ბავშვები პატარები არიან, სკოლის ასაკის ჩემი პენსია და სადღაც მოდიება. ვიფიქრე ბევრი რამე საზღვარგარეთ წასვლაზე, რაღაც სხვა რაღაცა შეგეთებაზე, მაგრამ გადავწყვიტე, რომ აქ დავჭე აქ და რაღაცა გავაკეთო ჩემს მიწაზე, ჩემი საქმე აქ აკეთო. ჩემი საქმე აქ აკეთო, ხო. ასე ვიყიდე მიწა ორგელტარ ნახევარი და გავაშენე მოცვის პლანტაცია. თავიდან მართალი გითხრა და არც ვიცოდი რას გავაკეთებდი, ხან მოცვი ფიქრა, ხან ლოკოკინები რაღაცა. Ну, было, было. Мне моцი კარგი მიგინება. Майнц, майнц моцზე გავშერდით. А, თუ გაქვთ კონტაქტი იქეთ, ენგურს იქეთ, ხიც იქეთ ესე როცა. არავის. არავის. იმე თუ არით ისეთ. არა. ჩემ მამიდაშვილები იქაურები არიან, მაგრამ საწუხაროდ აი ქარ ცხოვრობენ, წამოვიდნენ აქეთ ორი ხალხონამდებად. ხა. ალბათ დღეს ყველა დეტალს არ გაუზიარებთ მაყურებელს, ის მთავარი ამბავი რაც ფილმშია. ეს რაღაცა სხვადასხვა თაობის აზრიც, თუნდაც როგორ უნდა გაგრძელდეს ურთიერთობები ჩვენსა და აფხაზებს შორის, როგორია ცხოვრება საოკუპაციო ხასთან და აი ელენე ფილმის პროდიუსერი უფრო კარგად აგვიხსნის, რატო გადაწყვიტეთ რომ ამ თემას ამ კუთხით შეეხოთ, რისი თქმა სურდა? სამწუხაროდ დღეს არ არის ფილმის რეჟისორი ჩვენთან ერთად, თუმცა ელენესგან მოვისმენთ ამ პასუხს. ვეცდები რეჟისორს. იმელენის აზრსაც და თქვენ ელენეს აზრსაც ერთად. დიდი სიამოვნე, ვეცდები. ელენე მიქაბერიძე არის ქართულ აფხაზი რეჟისორი. მის დედა არის აფხაზი და 90-იან წლებში, როდესაც კონფლიქტი მძვინვარებდა, განსაკუთრებით რთული იყო მისთვის, ასეთ შერეული ოჯახისთვის საქართველოში დარჩენა. ამიტომაც მოუწიათ, ну, მის ოჯახს ნაწილს მოუწია აფხაზეთიდან წამოსვლა, ნაწილი დარჩა იქ და მეორე უკვე წლების მერე ელენემ შეძლო დაბრუნება იქ და თავისი ბებიის, თავის ბიძაშვილების ხელახლა გაცნობა, მაგრამ თვითონ გაიზარდა ბელგიაში და როდესაც უნდა საქართველოში უკვე როგორც იქ განათლება მიღებული და კინორეჟისორის ამბიციით რომ საქართველოში გადაიღებდა ფილმებს თავის სამშობლოზე, პირველი მოხდა აფხაზეთში და ძალიან ბევრი კითხვა გაუჩნდა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი არის აი ამ საოკუპაციო რეგიონში ცხოვრება, საოკუპაციო ხასთან ცხოვრება როგორი არის. თავდაპირველად უნდა და გადაიღო ფილმი თავის ბიძაშვილებზე, რომლებიც იქ სოხუმში ცხოვრობენ დღესაც, მაგრამ შემდეგ ჩვენს ფილმს პანდემია დაემთხვა, უკვე საზღვრის საოკუპაციო ხაზის კვეთა მისთვისაც კი შეუძლებელი იყო და ამიტომაც დაიწყო კვლევა ამ სასაზღვრო ზოლის და სწორედ იქ ბატონ სოსოს ჰქონდა პატარა საოჯახო ასეთი სასტუმროსავით, რამდენიმე ოთახს აქირავებდნენ ესე პანდემიამდე, რაღაც შემოსავლის ერთ-ერთი წყარო იყო ეს და ბატონ სოსოს სახლში როდესაც მოხვდა და იმ დღიდან მიხვდა რომ კითხვები რომლებიც მას აინტერესებდა, ხო, მათ შორის კითხვები თუ როგორ არის ბავშვების გამოცდილება აი ამ რეგიონში ცხოვრების, ხო, რაზე ოცნებობენ, აქვს თუ არა გავლენა აი ამ შეზღუდვებს, აი ამ შიშს, აი ამ მოწყვლადობის განცდას, რომ არიცი ხვალ როგორი დღე იქნება, ხო, არიცი შენი მეზობელის პოლიტიკა როგორი იქნება, აი
ამას რა გავლენა აქვს ოჯახების ცხოვრებაზე და ბავშვების ხედვაზე, მომავლის ხედვაზე? და აი ამ კითხოვზე პასუხს ფილმი დოკუმენტურია და ჩვენ თავი მირიკოს დღეს სტუდიაში სტუმრად სწორედ ბატონის ოსოს წემს პასუხს და სხვა მონაწილეებს. ხო, თქვენი პასუხი რა იქნება იმ კითხოვზე, რაც ელენემ ჩამოთვალა? როგორია თქვენი განწყობა განცდა? როდესაც იღვიძებ და იცი რომ სულ რამდენიმე კილომეტრში საოკუპაციო ხაზია და ამ გარემოში თქვენი შვილები ცხოვრობენ, იზრდებიან, რომლებსაც სულ სხვა ოცნებები აქვთ, სხვა ფიქრები აქვთ, შეიძლება თქვენგან განსხვავებით. იცით, მე ახალგაზრდობაში, მაშინ იმ პერიოდში, როდესაც შეერ კიდე სოხუმი იყო, აფხაზეთი იყო და ჩვენ ვიყავით ერთად, არ ქონდა არავითარი პრობლემები. ყავდა მეგობარი ბაგრატ სახელმწიფოს დაავიწ და გვარი. აფხაზი ბიჭი იყო რა. ხო და ეს ომის შემდეგ, რა თქმა უნდა, ბაგრატის საწავი და მე არ ვიცი, მაგრამ მომძებნა. და ესე რა ტელეფონი და იმით ვიქნა, რომ სოსო რასაკეთებს. და ვთქვა რა ქნა, მე რაღაც შეთან სახლში, რითი სასდობ, რითი შენ ოჯახს. და ვთქვა რა ვიცი ბაგრატ, აი ვართ რა, თან ესეთი გაწყვეტა, ეს აფხაზია და რაღაცა ეს მე მეუმებოდა გესოდა ტყვიას და მეუბნება რომ მე რუსეთში ვარ ერთ-ერთი ქალაქი დაასახელოს და აქ მაქვს ჩემი სამშენებლო კომპანია, ჩამოდი ჩემთან და იმუშავე ჩემთან, ჩვენ ხო მეგობრები ვარ, აი ეს ომი რაღაცა ჩვენი ბრალი არ არის და იმუშავოთ. იცით, აი ასეთ ხალხური დიპლომატია ალბათ ძალიან დიდ როლს ითამაშებს იმაში რომ ჩვენ შეურიგდებით აფხაზებს. მე არა ვარ რაღაც ისეთი, აი აფხაზი მტერია. არ არის აფხაზი მტერი, აფხაზებს ნებისმიერ აფხაზეთი მინიმუმ 20% მაინც ქართული სისხლი აქვს, მეგრული სისხლი აქვს. შერეული ოჯახებია, ტრადიციები ერთი გვაქვს. ერთნაირად გვიყვარს ღვინოც და ერთნაირად გვიყვარს კეიფიც და ტრადიციებიც ძალიან გავს ჩვენი ერთმანეთს. ამიტომ არ შეიძლება ასე რომ აი აფხაზი არის და ვсё აღარ მინდა. არა, ძალიან მომწონს ის რომ ჩვენი მთავრობა აი აფხაზ ხალხს უწევს ასეთ შეღავაც რომ იქაური ავამტყოფები იგივე როცა იყო ცეგეპატიტის პროგრამა მოდიოდნენ და აქ მკურნალობდნენ აბსოლუტურად ისევე როგორც საქართველოს მოქალაქეები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სხვანაირად არ შეიძლება აი მოდმევი მტრობა. ცით არ არის ეს ჩვენი ბრალი რო დაიწყო ომი, არც ქართველების ბრალია და არც აფხაზების. იქ რუსეთმა ითამაშა, ეს ჩემი პირადი სუბიექტური აზრი, რუსეთმა ითამაშა გადამწყვეტი როლი და აი წაგვაკიდა ერთმანეთს. როგორი იყო ფილმზე მუშაობის პროცესი ბატონო სოსო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აი თქვენ როგორც იმ რეგიონში მცხოვრები ადამიანისთვის, რომელიც აი საზღვართან რამდენიმე კილომეტრში ცხოვრობს, აი თავარ პრობლემათ რას ხედავს? ხო, ეს ფილმი ცხო რაღაც კითხვებზია, პრობლემატურ კითხვებზია, რომელზეც სურდა რომ რეჟისორს პასუხი გაეცა. და თქვენთვის რა იყო, თქვენ რა თემაზე საუბრობდით ამ ფილმში? ფილმში მე ძირითადად უხსნი ბავშვებს, რომ რა არის ეს პლანტაცია და რას უნდა ველოდოთ აქედან. აი ამას უხსნიდი ბავშვებს და რა ვიცი როგორ შევძელი და როგორ დავარწმუნე ესენი, იმიტომ რომ ოჯახის სიძლიერე დამოკიდებულია ფინანსურ გამართულობაზე. ხო, ძალიან ესეთი ფაქტორია, თუ კი ფინანსურად არ ახარ გამართული, თუ კი ისე მაშინ ძალიან ძნელია გამოადგე ქვეყანას პროექტში შესოჯას და ქვეყანას გამოადგე და გამოადგე საერთოდ საზოგადოებას რაღაც დადებითი როლი ითამაშა ქვეყანაში რამეს. აი იქ ბავშვები ხშირად ხდებოდნენ, მეკითხებიან იქ რა არის, როგორ არის. ახლა და მე სულ უხსნი იმას, რომ ახლა ჩვენთვის ძველი პერიოდია, იყო დრო, როდესაც მე დავზებოდი მანქანაზე და აფხაზეთს ისე გავდიოდი, რომ ერთი არ გამაჩერებდა არც პოლიციელი, არც ინსპექცია არავინ. ორი მაშინა ერთი რიცი ვიყავით. ხო, ერთი იყო. ხო და ალბათ თავ ფირმის თავ მესიჯიც ეს არის, რომ
მქონელმა ადამიანმა კიდევ ერთხელ აუხსნა საუბართო აუდიტორიას, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანური დიპლომატია, როგორც თქვენ დაარქვით ამას. ელენე, ფილმის წარმატებებზე მოკლედ ვისაუბრეთ, თუმცა როგორც ვიცი, კიდევ არის ხო დაგეგმილი ამ ფილმის ჩვენებები სხვადასხვა ფესტივალზე და აუცილებლად ლუკა ბერაძის წარმატებაც უნდა აღვნიშნოთ, რომელმაც ხო ესეთი წარმატება მოუტანა ცარიოს ფესტივალზე, ასევე ღიმილიანი საქართველო ფილმით, ხო? ერთად იყავით წასული ამ ფესტივალზე, რომლიდანაც უახლახანს დაბრუნდა ლურჯი მოცვი. ხო, როგორია ამ ფილმის გეგმები, სამომავლო გეგმები? ანუ გაგიძლიათ ერთ წერილს დავამატოთ. რა შეეხება ფილმის თემებს, ხო? მე ვიტყოდი, რომ აი განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში არის ხოლმე მტრის ხატებს გვექმნიან, იცით? ერთმანეთისგან მეზობლებისგან ასე შემდეგ. Ну, ყავს ესეთი მეზობლებიც როგორ, მაგრამ თავარისა რომ ამ ქვეყნის მოქალაქეების გამოწვევები არის ამ ფილმში ძალიან კარგად ნაჩვენები, ეს არის სოციალური გამოწვევა, ეს არის მართლა გადარჩენა, ყოველდღიური გადარჩენა და ბატონი სოსოსო ოჯახი არის სახე რეგიონებში მცხოვრები ქართველი ადამიანებისა, რომლებიც მართლა ხშირად მზად არიან, რომ რაღაცა თუნდაც არჩევნებში რაღაც არ ვიცი, ძალიან ცირადის სანაცვლოდ დათვან თავისი ხმა, იმიტომ რომ მართლა ასე უჭერს ხალხს, მართლა შიმშილი არის რეგიონებში და მართლა ეს პროგრამები, რომლებსაც სახელმწიფო სთავაზობს, ხო, რეგიონებში მაცხოვრებელ ადამიანებს ამ შემთხვევაში ეს არის აი ამ საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებისთვის ეს პროგრამა დანერგე მომავალი არ მუშაობს ყოველთვის ისე გამართულად, როგორც ამას გვიხატავენ ბანკები და სახელმწიფო. ამიტომ მე ხას გავუსვამდი ამას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფოს ესმოდეს თავისი მოქალაქეების, ჩვენ ყვებოდეთ ამბებს, ჩვენი მოქალაქეების რეალურ გამოწვევებზე და არა მაგალითად რაღაც დასავლეთიდან მოსულ გაუგებარ საფრთხეებზე, რომელსაც ჯერ არავის არაფერი დაუშავებია, გარდა ჩვენს ქვეყანაში ამაზე არასწორი კომუნიკაციით მიღებული შედეგებისა. ჩვენი ფილმი ნამდვილად ამიტომ გახდა საერთაშორისო მნიშვნელოვანი, იქ არის ხაზი ასევე უკრაინის მხარდაჭერის, იქ არის ხაზი ასევე იმის თუ რამდენად რთულია ევროპაში ექსპორტი შემდეგ აი ამ მოცვის, რომელიც ბატონას ფილმს მოყავს და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრ ფესტივალზე გეგმავთ კიდევ ფილმის ჩვენებას. ალჯაზირას კინოფესტივალზე იყო ლუკა ბერაძის ფილმი ღიმილიანი საქართველო, რომელმაც მოუტანა გამარჯვება ნამდვილად ჩვენ ქვეყანას და იქ არის ერთი ფრაზა, რომ დავიღალე ამ ქვეყნის სიყვარულით, ერთ-ერთი გმირი ამბობს ლუკა ბერაძის და არ უნდა დავიღალოთ ამ ქვეყნის სიყვარულით, ეხლა ამისი დრო არის და ბატონი სოსოს ოჯახი არის ზუსტად ამისი მაგალითი, როგორ დაუღალავთ ამ ქვეყნისთვის ჩვენს მიწაზე ყოველდღურად რაღაცას აკეთებენ, იმიტომ რომ კარგი მომავალი გქონდეს ჩვენ და ჩვენ შვილებს. დიდი მადლობა და ხო მადლობა თქვენ პროდიუსერებს, რეჟისორს, რომ ამ თემას შეხო ამ კუთხით და ახლა უკვე მაყურებელი შეაფასებს და იმ განცდებს და ემოციებს, რომელიც განცდა ბატონი სოსომ დღეს ჩვენს ეთერშიც ვერ შეიკავა, ალბათ მაყურებელი უკვე კინოთეატრში ნამირანში ნახავს, როგორც აღნიშნეთ, ხვალიდან ჩაშვება უკვე საქართველოსი კინოგაქირავებაში ეს ფილმი და ძალიან დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ გადაცემაში. ელენე მარგველაშვილი და ბატონი სოსო მელაძე გვესტუმრობდნენ.